რეგიონული დიასპორული ეკონომიკური ფორუმი, საზღვარგარეთ მოღვაწე წარმატებული ქართველი ხელოვანი ადამიანების საქველმოქმედო კონცერტი, საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციაც, რა თქმა უნდა, მცირე ჩამონათვალია 11-დან 17 ოქტომბრის ჩათვლით გლობალური დიასპორული კვირეული 2015 გაიმართება და დეტალებზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. მიმდინარეობს უფრო სწორად ეს ყველაფერი, როგორ დაიწყო, როგორ გაგრძელდება ამ ყველაფრის შესახებ, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ, თუმცა როგორ საინტერესო სტუმრებს წარმოგიდგენთ ახლა. დიახ. ნუ პირველი ვინც წარმოგიდგენთ გაცნობა არ სჭირდება, ძალიან კარგად იცნობთ და ჩვენც ვიცნობთ, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ჩვენი სტუმარი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის დირექტორი ბატონი ზურაბ გაიბარაშვილი იქნება. ბატონო ზურაბ, მოგესალმებით დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. შემდეგი სტუმარი გახლავთ ბატონი ტიერი ბერიშვილი, რომელიც გახლავთ ფრანგული ემიგრაციის მეორე თაობის წარმომადგენელი, ქართულ ხალხთან მეგობრობის ფრანგული კულტურის ასოციაციის გაუმარჯოს საქართველოს თავმჯდომარე სახელწოდება მოგწონს და ასევე წარმოგიდგენთ ქალბატონ მაიას, რომელიც გახლავთ მისი მეუღლე, რომელიც საუბრის წარმართვაშიც გვეხმარება. არა, მეუღლე არა, შემეშალა ხო? უკაცრავად გაქორწინეთ შემოუნებურად. ესეთი ინფორმაციისთვის. განმარტოთ ხო რატომ? დიახ. ტიერი ჩამოსულია საქართველოში. დიახ. მის მეუღლესთან ერთად, არაჩვეულებრივ ქალბატონთან ერთად, ქალბატონ მაიას. რომელიც მოძნებული იყო სავარაუდო გეგმაში. გამოსულიყო თქვენ ასე იცოდით, მაგრამ ნუ ობიექტური მიზეზების გამო ის დღეს ჩვენთან აქ არ არის, მაგრამ ჩვენთან არის კოლეგა, რომელიც დაგვეხმარება თარგმანში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გამარჯვებისთვის. ნათელი მოეფინა ჩვენს ესე იგი ბურუსით მოცულ ამბავს. უკაცრავად კიდევ ერთხელ. დავიწყოთ ახლა კონკრეტულად საუბარი იქიდან, რომ ჩვენ კი დიასპორულ შეხვედრებზე ვსაუბრობთ, მაგრამ ეს ყველაფერი ბევრად უფრო ადრე დაიწყო, ხო, ბატონო ზურაბ, როდესაც თქვენ გაიმგზავრეთ საფრანგეთში, კონკრეტული ვიზიტით, კონკრეტული თემით და შემდეგ აგორდა თუ შეიძლება ითქვას ეს თემა. რა ხდებოდა? მოგიყევით. კიდევ უფრო მეტი სინათლე კი რომ შევიტანოთ აი ამ ფორუმთან, რომელიც ახლა იმართება, მე ვფიქრობ, აღმასრულებელი ხელისუფლების ინიციატივით, მე ბუნებრივია არ ვარ დაკავშირებული, ემიგრანტები ჩვენი თანამემამულეები იღებენ მონაწილეობას, ეს სხვა თემა. რაც შეეხება ტიერისთან უნივერსიტეტის ურთიერთობას, ეს დაიწყო გაზაფხულზე, ასევე ეს ყველაფერი დაკავშირებული არის სწორედაც ისევ აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ, კერძოდ დიასპორის სამინისტროს მიერ ორგანიზებულ ფორუმთან, რომელიც ასევე გაზაფხულზე გაიმართა და ტიერი ისევე ძალიან აქტიური მოქალაქე გახლავთ და ის ყოველთვის აქტიურად მონაწილეობს ხოლმე ასეთ ღონისძიებებში. მაშინაც ჩამოსული იყო თბილისში. ღონისძიებების დიდი ნაწილი მაშინ უნივერსიტეტის შენობაში იმართებოდა და მაშინ შეხვდა ტიერი უნივერსიტეტის რექტორს, უნივერსიტეტმა გარკვეული ასე ვთქვათ, კონკრეტული საქმეები გააკეთა, რის გამოც ერთი მხრივ ტიერი ძალიან კმაყოფილი დარჩა თავის, ასე ვთქვათ, ახლობლებთან ერთად, ჩვენს თანამემამულეებთან ერთად და მეორე მხრივ თავად რექტორის წარსული და დღევანდელი მოღვაწეობიდან გამომდინარე, მან მიიღო ძალიან საინტერესო უნივერსიტეტისათვის ყოველ შემთხვევაში საინტერესო და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ ის არქივი და ბიბლიოთეკა, რომელიც მის ოჯახში ინახება, მამამისის სეულის ბიბლიოთეკაზე და არქივზეა საუბარი, გადმოეცა უნივერსიტეტისათვის. კი ბატონო. აი, ამის გამო მე ჩვენ წავედით საფრანგეთში, რომ დაგვემუშავებინა არქივი. აი, ასე კი ბატონო. დავმეგობრდით ძალიან. თქვენ კი შესავალი გავუკეთეთ ამ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ბატონი ტიერი გავიცნოთ უკეთ. გავიგოთ მის შესახებ ყველაფერი, იმიტომ რომ მე უკვე წარდგენის დროს თქვი რომ ფრანგული ემიგრაციის მეორე თაობის წარმომადგენელია, ის შესაბამისად მისი ოჯახის ისტორია გვაინტერესებს. მისი ისტორია რომ მოგვიყვას თუ შეიძლება. Ah, d'accord. Alors, d'abord, mon grand-oncle était Noé Ramichvili. Mon grand-oncle. Donc le premier président de la République pendant 2 mois. Noé Ramichvili იყო ჩემი
დიდი ბიძა. ანუ ბაბუა ბიძა, რომელიც იყო 2 თვის განმავლობაში პრეზიდენტი პირველი რესპუბლიკის. Et après ministre de l'Intérieur, de l'Éducation nationale et de la guerre. და ასევე იყო ის პრემიერ-მინისტრი, საგარეო საქმეთა მინისტრი და ასევე aussi de la guerre. და ომის ესეთი მინისტრი. Et après, quand les bolcheviks ont envahi la Géorgie, donc le Parlement a envoyé Noé Jordania et les ministres en France pour continuer la guerre. და როდესაც შემოვიდნენ ბოლშევიკებმა, მაშინ გამოაგზავნეს ეს რამიშვილი და ნოე ჟორდანია საფრანგეთში, რომ გაეგრძელებინათ იქ ეს ომი ბრძოლა. Et Noé Ramichvili organisait les passages clandestins entre la France et les mouvements d'opposition et les maquis en Géorgie. და ნოე რამიშვილი ორგანიზებას უკეთებდა აი მის მიწის ქვეშ არალეგალურ მიმოსვლას და კონტაქტებს საფრანგეთის დიასპორასა და ასევე ქართულ ოპოზიციას შორის. Alors, dans ma famille, on était bien sûr, on était de Gouria, on était sociodémocrates toujours, et ils ont, mon grand-père a été assassiné, ma grand-mère déportée dans le Turkestan, mes oncles tués, etc. ჩვენ ვიყავით გურიიდან და ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენმა ოჯახმა განიცადა ეს დიდი პრესი ბოლშევიკების და ბებია ჩემი grand-père a été empoisonné. ბაბუა იყო მოწამლული, მოწამლეს, ასევე ბებია იყო თურქისტანში გადასახლებული და ასე შემდეგ და ამიტომ მათ ოჯახმა განიცადა დიდი წნევა. ისინი ქართულად საუბრობდნენ? Il parlait géorgien. Qui? არა, ეს ლაპარაკი oui. Tout cela, ils étaient en Géorgie. Et mon oncle Charles était le responsable de tous les passeurs. ისინი იყვნენ ეს ყველაფერი ხდებოდა საქართველოში და ბიძა ჩემი შარლი იყო პასუხისმგებელი აი ამ არალეგალური მიმოსვლების საქართველოს და საფრანგეთს შორის. Il a été attrapé, il a fait 25 ans de prison et il est mort en Géorgie. Après. ბოლოს ის დაიჭირეს და 25 წელი მიუსაჯეს და იყო ციხეში და ბოლოს გარდაიცვალა საქართველოში. ერთია ჩვენ რა აი ეს ისტორიული მხარე ძალიან საინტერესოა ხოლმე ბატონო, იმიტომ რომ ერთია ჩვენ რაღაც თქვა ასე თუ ისე რა თქმა უნდა გვაქვს ინფორმაცია ვიცით, მაგრამ შეიძლება რაღაცა საინტერესოს და სხვანაირს გადავაწყდეთ ხოლმე არქივებში, ხო? როცა ვთქვათ აი ამ ოჯახების რაღაცა არქივები ჩამოდის და ამ ურთიერთობაში რა შეგვძინა თქვენ შეგიძლიათ მოგიყვეთ აი ამ არქივებიდან შემოსულმა ინფორმაციამ ოჯახური არქივებიდან. დიახ, მანამდე უფრო ნათელი რო ვიყოს ჩვენი რადიო მსმენელისათვის, თქვენ ახსენეთ რომ ტიერი არის მეორე თაობის ასე ვთქვათ, ხო, ემიგრანტი. ტიერი არის ცნობილი ნოე რამიშვილის დის შვილი. და სწორედაც მისმა ასე ვთქვათ, ოჯახმა მისი ბებიაზე რო საუბრობდა და ბიძებზე საბჭოთა რეპრესიების განსაკუთრებული სიმძიმე სწორედ ამის გამო განიცადა, რომ ის იყო ნოეს დის ოჯახი. და ნუ ფაქტობრივად სამწუხაროდ ჩვენმა საზოგადოებამ სათანადოდ არ იცის რა ტრაგიკული ბედის იყო ეს ოჯახი მთლიანად და ისიც სამწუხაროდ ისიც არ ვიცით კარგად, თქვათ აი ტიერის მამა არაჩვეულებრივი ქართველი მოღვაწე მამია ბერიშვილი, რომელიც მერე საფრანგეთში წავიდა და იქ მოღვაწეობდა, როგორ იღწვოდა საქართველოსთვის. ის იყო ერთ-ერთი გამორჩეული პატრიოტი კაცი და აი მე ვფიქრობ, რომ რაღაცა დროის მერე უნივერსიტეტი შეეცდება, რომ უფრო მეტი სინათლე შეიტანოს და საზოგადოებას უკეთ გააცნოს ამ დიდი კაცისა და მისი ძმების ზოგადად და საერთოდ ბერიშვილების ოჯახის შესახებ.
რაც შეეხება დათოს კითხვას. დიახ, რაც შეეხება თქვენს კითხვას. ჯერ ერთი მოდით ასე ვთქვათ, რომ დემოკრატიული რესპუბლიკის შესახებ ფაქტობრივად ჩვენმა საზოგადოებამ და სამეცნიერო საზოგადოებამ სულ ბოლო პერიოდში დაიწყო ამაზე სერიოზული კვლევა, სერიოზული სიღრმეებში წასვლა და ბევრი რამ არის ჯერ კიდევ უცნობი. ამ სინათლე რომ მოეფინოს იმ დიად ეპოქას, რასაც 18-21 წლების ეპოქა ჰქვია, თითოეული ფურცელი, თითოეული მაშინ გამოცემული ბროშურა, წიგნი ბევრ რამეში დაგვეხმარება ჩვენ. და აი ზუსტად ტიერის ოჯახში ინახებოდა არქივი, რომელსაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არის მამია ბერიშვილის საოჯახო არქივი, რომელიც რამდენიმე ნაწილისაგან შედგება. ეს დოკუმენტები არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ უკეთ გავეცნოთ იმ ეპოქას და იმ ეპოქის შემქმნელ ადამიანებს ერთი მხრივ და მერე ცოტა გვიანდელ ეპოქასაც, გვიანდელ მოღვაწეებსაც, რომლებიც თუნდაც უკვე მოგვიანებით 50-იან წლებში მოღვაწეობდნენ საფრანგეთში, მაგრამ ძალიან სერიოზულ საქმეს აკეთებდნენ საქართველოსთვის. ეს არქივი არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ დაუშვათ იქ არის სოციალ-დემოკრატიული პარტიის ოქმები, რომელიც იმ უცხოეთის ბიუროს მოღვაწეობას ასახავს. არის ძალიან საინტერესო ეპისტოლარული მემკვიდრეობა. აი მე რო გითხარით აი ძმების შესახებ, ბერიშვილების შესახებ, ძალიან საინტერესო მიწერ-მოწერა მამიასა და მის ძმებს შორის და ასე შემდეგ. მოკლედ ესეც აქვე მინდა ვთქვა, რომ იმდენად სერიოზული სტიმული იყო, თუ შეიძლება ასე ითქვას, აი ამ არქივისა და ასევე არაჩვეულებრივი ბიბლიოთეკის გადმოცემა უნივერსიტეტისათვის, რომ ერთი მხრივ ჩვენი სტუდენტების და პროფესორების აზრის გათვალისწინებით, მეორე მხრივ უნივერსიტეტის რექტორის გადაწყვეტილებით და საბოლოოდ წარმომადგენლობითი საბჭოს დასტურით უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში სულ რამდენიმე დღის წინ შეიქმნა ასეთი სტრუქტურული ერთეული, რომელსაც ქვია საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის შემსწავლელი ცენტრი ბიბლიოთეკა. ამ ეს ბიბლიოთეკა, ეს ცენტრი ძალიან სერიოზულ საქმეს გააკეთებს, მე ვფიქრობ იმ მიმართებით, რაზეც ჩვენ ცოტა ხნის. კი ბატონო, ბატონო, ვიდრე კონკრეტულად კვირეულზე დავიწყებდეთ საუბარს, მე ისევ ბატონ ტიერის მინდა ვკითხო, ცოტა ხნის წინ, რამდენიმე წლის წინ თუ არ ვცდები 2013 წელს მას ჰქონდა წიგნის წარდგენა პრეზენტაცია საქართველოში, ეს იყო 1924 წლის აჯანყებასთან დაკავშირებით. ხომ არ უნდა ველოდეთ კიდევ რაღაცა ესეთ მსგავს ნამუშევრის წარდგენას ქართველი მკითხველისთვის? Alors justement, avec l'université, on doit passer un accord pour continuer l'écriture sur la recherche en 1924, mais aussi sur l'histoire de la social-démocratie de 1880 à 1953. 1953. Oui, voilà. 1953, das nicht noch? ზუსტად ჩვენ უნივერსიტეტთან დავდეთ ხელშეკრულება და ვფიქრობთ, რომ გავაგრძელებთ მუშაობას 1924 წლის მოვლენების შესახებ და ასევე კიდევ ვფიქრობთ, რომ გავაგრძელოთ და შევისწავლოთ 1953 წლის მოვლენებიც. Plus სერიოზულად და უფრო მეტი კვლევა გავაკეთოთ ამ მიმართულებით. ძალიან საინტერესოა, რომ მიმდინარეობს მუშაობის პროცესი. მე გეტყვით, რომ უკვე უნივერსიტეტს განზრახული აქვს, რომ ტიერის ნაშრომი ერთი ქართულად გამოსცეს, მე ტიერის აქვს თავისი, ვთქვათ, უკვე ჩატარებული კვლევა ერთი მხრივ საფრანგეთში და საფრანგეთში არსებულ წყაროებზე დამგნობით, მაგრამ ამავე დროს თუნდაც 24 წლის აჯანყების შესახებ საქართველოში და აქ შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივებში უამრავი მასალა ინახება და ტიერის მიზანია, რომ უნივერსიტეტის პროფესორებთან ერთად, უნივერსიტეტელ მკვლევარებთან ერთად გააგრძელოს ამ მიმართულებით მუშაობა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული შედეგებიც გვექნება.
კი ბატონო, ლევილთან დაკავშირებით რომ არ ვისაუბროთ, ალბათ არაფრით არ შეიძლება. ბუნებრივია გვაინტერესებს ყველას რა მდგომარეობა ახლა. D'accord. Pour l'instant, les négociations sont très intéressantes et nous sommes, comme on dit à la course, la dernière ligne droite. Nous espérons. ეხლა მიმდინარეობს მოლაპარაკება და გვაქვს იმედი, რომ ეს იქნება უკვე გზა ფინიშისკენ. ასეთი იმედი გვაქვს ჩვენ. Les négociations datent depuis 1998. ეს მოლაპარაკება მიმდინარეობს 1998 წლიდან. და ამიტომ უკვე იმედი გვაქვს, რომ ეხლა უახლოვდებით უკვე დასასრულს. Et bientôt j'aurai plus de cheveux. მე უკვე ამასობაში გავჭაღარავდი. Mais là, pour l'instant, on en est au projet réellement. Nous devons faire un centre culturel et historique franco-géorgien, vraiment de très important pour le peuple géorgien, pour l'université, pour les chercheurs, pour tous les étudiants et les artistes. ეხლა მართლა წინ მიიწევს საქმე და ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ შეიქმნას ფრანგულ-ქართული ცენტრი მკვლევარებისთვის, უნივერსიტეტებისთვის, pour les chercheurs, les historiens et les artistes aussi. Et les étudiants. კულტურის მუშაკებისთვის და ასევე სტუდენტებისთვის. პატარა ფრაგმენტი შეგვიძლია მოვისმინოთ ბატონო ზორო, თქვენი მიერ ჩამოტანილი ჩანაწერი მასალა უნდა შევთავაზოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. ქრისტინე ფაღავას კომენტარი ამასთან დაკავშირებით ნოჟორდანე შვილიშვილის შეგვიძლია მოვისმინოთ და ამის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. არაფერი დახმარება არ მოგდის უცხო ხალხიდან და საქართველოსდან მით უმეტესად. ესე იგი, რა უცთიან, უნდა დაკარგონ ჩვენ მაშინ ხო, უნდა გააკეთონ რამე თუ უნდა დაიკარგოს საქართველოსთვის. უნდა იცოდეთ, მე რომ ვიყავი გამგე, აქ მერი რომ არის არა, მოვიდა და მითხრა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. რომონს გავაკეთებთ? მაგრამ ჩვენი იქნება 99 წელი ჩვენი იქნება. აქ ნება აქვთ რომ აიღო თუ დაშკიდეთ იმ დროს სააკაშვილი მოხდა ის ვარდების რევოლუცია მე მაშინ გავუგზავნე მემორანდუმი ბიზაჩემმა რადგანაც პასუხი არ მქონდა ბიზაჩემმა მისცა ხელში ამერიკაში რომ ჩავიდა შით ყველაფერი რასაც ხდება ახლა ყველაფერი დავწერე, არა? და მაშინ სალომე ზურაბიშვილი რომ გახდა ის მინისტრი, მისი ადმინისტრაციიდან მივიღე ცნობა რომ ნუ გააგრძელებთ კავშირს მერისთან. ჩვენ გავაჩერეთ. მაგრამ რა ხდება? ამის მერე არაფერი არ მოხდა. რაღაცები მოხდა. მემორანდუმი მოხდა. მემორანდუმი რომ ხელი მოაწერეს მემორანდუმზე, რაღაცა ვიფიქრეთ გაკეთება. ჯერჯერობით იმედი გვაქვს, მაგრამ როდემდე აქამდე გაჩუმებულები იყავით, მაგრამ თუ ასე გაგზელდა, მე აღარ ვარ გამგე, მაგრამ ვამბობ, რომ საქართველოს უნდა იცოდეს. რომ ეს შეიძლება დაიკარგოს. და ეს ჩვენი ბრალი არ იქნება. ეს მთავრობის ვინც არ უნდა იყოს, მათი ისი. ჩვენ გვესმის გაჭირვება არის, გვესმის რომ ახლანდელი მდგომარეობა ადვილი არ არის, ეს ყველაფერი გვესმის. ერთი რამე არ გვესმის. პატარობას გვეომდებოდნენ ქართველი რომ აძლევს სიტყვას ასრულებს. აქამდე ველოდებით. აბა, ეგება ტრაბახობდნენ, რა ვიცი მე.
იმედია ლატრაბახობთ. ეს ჩანაწერი მომზადებულია რამდენიმე თვის წინ ზაფხულში, როდესაც მე ვიყავი ტიერისთან და მე ლევილშიც. მას მერე გავიდა რამდენიმე ხანი და სერიოზული ნაბიჯები გადაიდგა ამ მიმართულებით, ასე რომ ტიერი გახლავთ იმ კომიტეტის წევრი, რომელსაც ევალება საქართველოსთვის გადმოცემა, აი ამ მამულისა ტიერი საფრანგეთის მხარეს წარმოადგენს, იქ არიან ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებიც და მე მგონი ოქტომბრის დასაწყისში ერთი შეხვედრა გაიმართა და საინტერესოა ტიერისგან მოვისმინოთ რა მოხდა ამ შეხვედრაზე ბოლოს და როგორ გავითარდება მოვლენები, როგორ წავიწიეთ წინ ამ თვალსაზრისით. D'accord. Alors le 5 octobre, nous avons eu la réunion de la commission paritaire, c'est-à-dire 3 géorgiens, 3 franco-géorgiens. 5 ოქტომბერს ჩვენ გქონდა შეხვედრა, რომელშიც მონაწილეობდა 3 ქართველი ჩვენ საქართველოს მხრიდან და საფრანგეთის მხრიდან 3 ეგრეთ წოდებული ქართველი ფრანგი. Donc nous avons Gela Dumbadze qui est le ministre de la diaspora. Diasporis მათ შორის diasporis ministri Gela Dumbadze. Nous avons eu pour la première fois notre ministre de la Justice qui parle un français merveilleux et qui est une femme très très intelligente et directe. ასევე საქართველოს მხრიდან ქალბატონი თეატოლოგიანი, რომელიც არის არაჩვეულებრივ საუბრობს ფრანგულად და რომელიც არის ძალიან საინტერესო და ძალიან პირდაპირი ქალბატონი. Et nous avons Gotcha Javarishvili qui est la connaissance parfaite de ce dossier. Ministre conseiller à l'ambassade. რომელმაც არაჩვეულებრივად იცის საქმის კურსია მთელი ამ დოსიესი, რაც კეთდება ამ მიმართულებით. Et nous avons décidé de travailler sur un projet, de donner un architecte, donc maintenant le travail, pour finaliser notre projet, nos discussions, voilà. და საბოლოოდ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ donner un architecte, donner le pouvoir à l'architecte pour travailler sur quelque chose de concret. ჩვენ მივეცით საბოლოოდ გადავწყვიტეთ რომ მიგვეცა მთელი ძალაუფლება არქიტექტორისთვის, რომელსაც უნდა დაესრულებია, ანუ ადამიანისთვის, რომელსაც უნდა დაესრულებია საბოლოო სახე მიეცა აი ამ დოსიესთვის და აი ამ ხელშეკრულებისთვის, მთელი ამ საქმისთვის. კი ბატონო. ახლა კი მართალია ამ თემასთან კავშირში არ არის, მაგრამ ერთ საინტერესო გქონდა ჩვენი მსმენელისთვის სათქმელი და თან ბატონი ზურაბიც კავშირში ამ ყველაფერთან. ამის შემდეგ დავბრუნდებით ესეთ ფიგურებთან ერთად, რა თქმა უნდა. დილა მშვიდობისა. დილა ერთ ტალღაზე. FM 102.4. ენერგიული, ხალისიანი, საინტერესო, ინფორმაციული პროგრამა პიკის საათი. საზოგადოებრივი რადიოს შემეცნებით გასართობი გადაცემა 8:30-დან 10 საათამდე. პროგრამა პიკის საათი. დღეს 3 საათზე საარტო დარბაზის ფოიეში გაიმართება უნივერსიტეტის მთავარი კორპუსის ხუროთმოძღვრის სიმონ კლდიაშვილისადმი მიძღვნილი ხსოვნის საღამო და ამ საღამოს ორგანიზატორია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი ბატონი ზურაბ გაიპარაშვილი. იცოდით ამ საღამოს შესახებ? რა საინტერესოა რადიო, არა ხან ისეთ ამბებს გაიგებს, რომ გაგიკვირდება. თუმცა ჩვენ ახლა ბატონ ზურაბს რომ აღარ შევაწყოთ ამდენი ლაპარაკით. პირდაპირ ეთერში ჩავთვათ სალომე ჭანტურიძეს და ის გვეტყვის დეტალურად თუ რა არის დაგეგმილი დღეს 3 საათზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის. დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. დილა მშვიდობისა. გესმით ჩვენი ხმა სალომე? ალო, დილა მშვიდობისა. გამარჯობა. დილა მშვიდობისა. ჩვენ დავინტერესდით ამ ამბით, ბატონი ზურაბი კი ჩვენი სტუმარია, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ რომ თქვენ და დაგვერიკა და თქვენ გეთქვათ თუ რა არის დაგეგმილი დღეს 3 საათზე სააქტო დარბაზში. დღეს 3 საათზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სააქტო დარბაზში დაგეგმილია არქიტექტორ სიმონ კლდიაშვილის გამოფენა გამოფენა და ფილმის ჩვენება. კი ბატონო. გამოფენის სახელწოდება სიმონ კლდიაშვილი 150. წარმოდგენილი იქნება მის მიერ შესრულებული პროექტები, ძველი და ახალი ფოტოები და ყველაფერი, რაც მის ცხოვრებასთან მოყავთ უკავშირდება. თქვენ თავად რა კუთხით იმუშავეთ ამ გამოფენაზე? ალო. გესმით ჩვენი ხმა?
დიახ. თქვენ თავად რა კუთხით იმუშავეთ თქო ამ გამოფენისთვის? მე მოვიწიეთ არქივში დაცული მასალები, ხელნაწერთა ცენტრში დაცული მასალები და ამავე დროს მუშაობ კატალოგზე, რომელიც უკვე დეკემბერში გაიმართება და არის შემადგენელი ნაწილი იმ საერთო ღონისძიებების ციკლისა, რაც უნივერსიტეტმა სვიმო კუდიაშვილთან დაკავშირებით განახორციელა. კი ბატონო. დოკუმენტურ მასალაზე გიხდებოდა მუშაობა. საინტერესოა. მადლობთ. კი ბატონო, ესეც კიდევ ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. ესეც კიდევ ერთი ამბავი ჩვენს ვენელს გამოადგება ალბათ თუ არ იცით ეს საღამოს გაგიჩნდებათ. დღეს შეგიძლიათ 3 საათზე საერთო დარბაზის ფოიეში. ნახოთ, დიახ. და გაიმართება ფილმის ჩვენებაც, ხო ბატონო ზურაბ? ფილმის ჩვენებაც, ოღონდ იცით რა, მაინც უნდა ორი სიტყვა ვთქვა თუ გვაქვს დრო, რამდენიმე წამი, რომ ფაქტობრივად ვისაც უნდა კითხოთ საქართველოში უნივერსიტეტი უხსენოთ ის მაშინათვე წარმოიდგენს უნივერსიტეტის პირველი კორპუსის შთამბეჭდავ და ულამაზეს შენობას, ხო? მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ცოტამ თუ იცის ვინ არის ამ შენობის არქიტექტორი, ვისი ღვაწლია მისი აგება, ხო? და სამწუხაროდ დავიწყებულია უდიდესი კაცი სვიმონ კუდიაშვილი, რომელიც იყო პირველი პროფესიონალი ქართველი ხუროთმოძღვარი, რომელმაც არაერთი მშვენიერი შენობა ააგო და მათ შორის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის შენობა. და მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ უნივერსიტეტის რექტორის ბრძანებით, ბატონ ლადო პაპავას ბრძანებით, ეს წელი გამოცხადებულია სვიმონ კუდიაშვილის წლად. და აი ამის გამო რამდენიმე ღონისძიება გაიმართა და კიდევ გაიმართება უნივერსიტეტში. უპირველესად მინდა გითხრათ, რომ უნივერსიტეტის ფასადის წინ ბაღში დაიდგა სვიმონ კუდიაშვილის ბიუსტი და ამერიდან მისი ბიუსტი თავისი პირშოს პირველი კორპუსის კედელს დაამშვენებს. აი ეს დღევანდელი ღონისძიებაც ერთ-ერთია ამ ღონისძიებათა ციკლში და იმედი მაქვს, რომ ჩვენი საზოგადოება მომავალშიც ასევე კიდევ დიდ პატივს მიაგებს აი ამ დიდ საზოგადო მოღვაწესა და ჩვენ ვიტოვებთ ამის იმედს და ჩვენი გადაცემის დასასრულს უკვე ისევ ჩვენ სტუმართან დაბრუნდებით, რა თქმა უნდა, შეკითხვით ბატონ ტიერს უნდა ვკითხოთ, როგორც გავიგეთ და ინფორმაცია მოგვივიდა ასეთი, თქვენ რაღაც უჩვეულო გარემოში ცხოვრობთ საფრანგეთში და გვინდა რომ აგვიწეროთ ის გარემო საფრანგეთში საფრანგეთში. ეს არ არის ჩვეულებრივი სტანდარტული კორპუსი, როგორც ვიცით. D'accord. J'ai travaillé pendant 26 ans dans la région parisienne et j'ai fait 4 heures de voiture par jour dans Paris. მე 26 წლის განმავლობაში ცხოვრობდი პარიზის გარეუბანში და ამიტომ 4 საათი დღეში უნდებოდი გზას. აქეთ εκεί წავსვლა. J'habitais à côté de Leville. ლივილის გვერდით ცხოვრობდი. Et maintenant, je suis à la retraite. Et j'ai choisi une des plus belles régions, la Gascogne. Alors c'est D'Artagnan, c'est l'Armagnac, c'est le foie gras, c'est Irvine. 15 kilos en 3 ans et demi. Mais c'est un tout petit village fortifié où il y a des remparts tout partout et une seule porte. ეს არის ძალიან ლამაზი სოფელი, რომელიც არის გარშემორტყმული გალავნით და ერთი ჭიშკარია ამ გალავანში, რომელშიც შედიხართ აი ამ სოფელში. Il n'y a pas un avion, il n'y a pas une voiture, il n'y a pas de bruit et il y a les animaux qui viennent autour. არ არის თვითმფრინავი, არ არის მანქანები, ხმაური და არიან ცხოველები, რომელიც არიან გარშემო აი ამ სოფლის. C'est le paradis comme la Géorgie. ისეთივე ზღაპრულიაო? ზღაპრული როგორც საქართველო. Gouria, comme la Gouria, comme la Gouria, comme la Gouria. არა, აზუსტებს ისეთივე სამოთხე როგორც გურია. მე გეტყვით. ნახავთ საკუთარი თვალით ამ ყველაფერს. მე გეტყვით, რომ ეს არის არაჩვეულებრივი შუა საუკუნეების საფრანგეთი გაგახსენდებათ, გარემოა ისეთი შთამბეჭდავი და რომანტიკული, მაგრამ როგორც კი შეაბიჯებთ ტიერის სახლის ზურგს,
მაშინათვე აღმოჩნდებით საქართველოში. ამიტომ ნამდვილად შეიძლება ვთქვათ, რომ ტიერის სახლი ეს არის სამხრეთ საფრანგეთში, გასკონიაში, პატარა საქართველო. ძალიან საინტერესო. დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის, განსაკუთრებული მადლობა ბატონ ტიერის ურთიერთობისთვის, დახმარებისთვის, არქივებისთვის, ყველაფრისთვის, რაზეც კი ახლა ვილაპარაკეთ, ყველაფრისთვის განსაკუთრებული მადლობა თქვენ. მადლობა ბატონო ზურაბ. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა.